მოკლედ გარბის ერთი ადამიანი და მისდევს მუმია. მუმია. და ნუ ეს ძალიან შეშინებული გარბის და ეს მუმია მისდევს და ეს გამოტრიალდება და ხან ვერცხლს ანახებს და არაფერი არ ემართება ამ მუმიას, უკვე პირიდან ეს ბუზები მოსდის და ნუ მოტრიალდება და რაღაც მზის სხივს დაანახებს და არაფერი არ ემართება ეს მუმია, მაინც მოიწევს და და უცებ აი ვერაფერი რომ ვეღარ მოიპინა, სკანდი დაფხოდიო უთხრა და უცებ მუმია გაჩნდა და მეგრელი ხარ შენ? მუმია ეუბნება და კი რა მეგრელი ვარო, რა გვარი ხარო? მუმია ეკითხება და მე ოქარდავო, შენ რა გვარი ხარ? მუმია ვარ მე. მუმია ვარ მე. ძალიან მაგარია. აჰა, ამაგიჩემ რა. კი, მოკლედ შეჯიბრი არის ის როგორ თქვა, ისრის სროლაში. ხო, ტყორცნაში. ტყორცნაში არის შეჯიბრი და მოვა ერთი ბიჭი და ხო, მშვილდის ტყორცნაში. მოვა ერთი ბიჭი და დგას ეს რა ქვია იმას, მაგრა უყვები ანეკდოტს. მაგრა. მიზანში უნდა ისროლოს და მეო ეს მიზანი არ მინდაო, მოაშორეთო, დააყენეთო ადამიანიო, დაადეთო საზამთროო და მეო გავარტყაო. ნუ დააყენებენ მართლა ადამიანს, და გაარტყავს პირდაპირ საზამთროში და I'm Lord და წავა რა. და მოდის მეორე ტიპი, რომ აი მეო გაწიეთო ეს ადამიანი ერთი 100-200 მეტრით ჩაწიეთო, ვაშლი დაადეთო და მე გავარტყაო რა. და დააყენებს ამ ადამიანს და ესე ესვრის და ნუ გაარტყავს ამ იმაში რა ქვია, ვაშლში და ეტყვის რომ I'm Robin. Robin Hood რა და მოკლედ ნუ გაგიჟდება ყველა და მოდის მეგრელი. გადავაკეთე მეგრელი. რა გინდა? რა უნდა? მუმის მეორე ვარიანტი. რა. მოდის მეგრელი და მოკლედ ეხა ეს ისე გაწიეთო ეს ადამიანი რომ საერთოდ ვერ ვხედავდეო მეო. და ნუ აღარ ჩანს. დაადეთ ალუჩა, ალუჩა დაადეთ. ალუჩა და ალუჩა დაადეთ, ნუ დაადებენ ამ ალუჩას და დადგება და ეხა ისრის და გაარტყავს შუღლში პირდაპირ და I am sorry..